ჩანდაცვის სამინისტროს განცხადებით სეჰება დედის ელიმინაციის პროგრამის დაწყებიდან დღემდე მკურნალობაში 7000-მდე პაციენტი ჩაერთო. 3000-ზე მეტმა მკურნალობის კურსი უკვე დაასრულა, მათგან 90%-მა უკვე დაამარცხა სეჰებადიტი. დავით სერგენკოს განცხადებით ახალი მედიკამენტის მეშვეობით შესაძლებელი გახდება წელიწადში 20000-მა პაციენტმა მკურნალობის კურსი გაიაროს. მისივე თქმით, სეჰებადიტის პროექტი გაგრძელდება მანამ, სანამ ქვეყანაში ამის საჭიროება იქნება. Сиахлеები ერთის ხრი პაციენტის შერჩევის კრიტერიუმებში სიახლეები არ იქნება, ისევ პირველ რიგში მიიღებს ყველაზე მძიმე მდგომარეობის მქონე პაციენტი შორსასრული შემთხვევის. Сиахლე იქნება ის, რომ გაიზრდება პაციენტების რაოდენობა, გაიხსნება მალე ახალი ოფისი, საკოორდინაციო ოფისი და თუ აქამდე ჰქონდათ დაუშვათ თვეში სადღაც 700-800 პაციენტის მკურნალობის საშუალება, ეს რაოდენობა ჯერადობით გაიზრდება. მეორე სიახლე, რომ უკვე გვაქვს ახალი თაობის პრეპარატი, წინათაობის თავისთავად მართლაც რევოლუციური იყო, მაგრამ ეს არის უკვე მასთან შედარებითაც გაუმჯობესებული.